Раз საერთო ინტერესმა შეიძლება გაერთიანოს 4 ბავშვი. უბანში ნაყინის გამოჩენამ? კი ბატონო შეიძლება. კომპიუტერულმა თამაშმა? რა თქმა უნდა ესეც შესაძლებელია, მაგრამ აი ჩვენი სტუმრები 4-ვე დოლმა გაერთიანა, მაშასე შეეგებეთ. გუგა ქარქიშვილი, მათე გოგოლაშვილი, ლიზი თავშავაძე და მილენა თინიკაშვილი. Ese, ese kardia. Wow. Mate Gigolashvili una metkva, kho? Mate Gigolashvili. Ese ki Guga qopila Karkishvili es. Ekha gogoebze gadavide, Lizi romeli khart? Me. Shen khar Lizi Tavshavidze? Tavshavadze. Diakh. To Tinikashvili khar shen? Ki. Milena. Ki. Yes, gavitsani. Raga dagimalo da gogoebs arvelodi ekha. Dolze dakura da gogoebi tko da utsot gamikvirda, mara es mains zveli stereotipuli azroneba chemi komunizmshi dabadebulebis, kho itsi? Chven dolze ar ukravt, tamtam. Tamtamze ukravt. Tamtami romelia ega? Pehakhshi dolze ro ukravt. Pehakhshi ro udet. Ese ro udet, ese tiki tak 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 tik tak tik tik. Nia nia. Ho ega? Vezi cheileba kho magas utsamo utqapuno. Ахти так да ду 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 ду. Ара, ара, марто на марто цин имазе вкрат. Эса гвезе тип тип эса. Ара, ара. Гвердебзе ара. Сайдан чамохведите? Э, горидан. Ола горидан. Ола горидан. Горелеби хар? Диа. Олан горидан моди хар? Диа. Диа. Рака рахтеба горши. Э, ра, яра. Психе дгас? Ара. Гори психе агар дгас? Да, лавдис. Vay mikita. Da daemarta. Dgas, dgas. Chem Herakles shemokhmedeba. Dgas, dgas. Dgas, kho, bazarta ro khidia imis ukaro tsikhia, magaze ge gikhteb. Dias, dias, dgas. Katletebi kidi amanda. Ki, ki. Chemrieli, a? Ki, ki. Zalian. Koris katleti vis uqas kheliatsios. Darbashi. ყველას გიყავს ეს. რაღაცა განსაკუთრებულია ამ გორის კატლეტში და ნეტა მედოლეები ხო არაკეთებენ მაგას? არა. უბრალოდ კარგად არის ხოლმე შეკული. აშკარად კაი ძლიერი ხელის დატყაპუნებულია და მეორე ჩაგდებული ტაფაში. ხო? უგა, რა სიტყვი? იცი შენ გაკეთება კატლეტის. დედა ჩემი აკეთებს ხოლმე. მართლა? დედა ჩემიც. მართლა? მოდივარ. მოდი. კატლეტზე მოდივარ ეგრევე გორში. დაპატიჟებთ. დაპატიჟებულიც ვარ. გოგოებო, ვინმემ რო გაგაბრაზოთ, შავ დღეში ჩააგდებთ, ხო? დიახ, ხო. გამოდგებით გარეთ მეზობელმა ან ვიღაცამ და იმდენს დაუკრავთ, იმდენს დაუკრავთ, რომ ტვინის არამ გე ესე გაგაბრაზოთ, ხო ეგრეა? დიახ. ო, არ გააბრაზოთ ისინი. თან გორელები არიან. თუ დასწხეს. თქვენ დოლზე უკრავთ. გოგოებო, და ტამტამზეც. ორივე. ყველა ფერზე უკრავთ. დიახ. და ისა ანსამბლს რა ქვია? ჩვენი შვილები. თქვენი შვილები? ჩვენი, ჩვენი. ჩვენი. რა ხი როგორ დავაწერეთ? ძალიან. თვითონ არ ვიცოდი რა. რა ვერსიები იყო, სანამ ამ სახელს დაარქმევი. ალბათ უფრო იქითკენ უნდა გადავინაცვლოთ, იმიტომ რომ ჩვენი შვილები ეთყობა ამ ანსამბლის ხელმძღვანელებმა მოიგონეს. გამარჯობა სერგო მასწავლებელო. რატო ჩვენი შვილები? ფიქრობ რომ ჩემთან მოსული ბავშვი აი ეს ვინც არიან სულ ყველანი? მე ესე მიმაჩნია რომ ესენი არიან ყველა ჩემი შვილები. მაჩივდებ ძალიან დიდ ენერგიას და მიფასდება მათგან აი ეს ენერგია. ო, ჯანი მოყვება ესე. რა თქმა უნდა. ტრავერსიები გქონდათ სახელები, დახკარ რა მეგითია რა? უამრავი. დაკადოლი. შენ დაუკა. შენ დაუკა გადასარევია. კიდე რა შეიძლებაოდა რომ დაერქმიათ? ალბათ ხო რა ვერსიები გაქვთ? კორონა. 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 კორონა თქვი? აბა? კორულა. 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 რატომაც არა. მანდრამ დინარე ჩამოდის? გორში? ჩამოდის. ხო, ჩამოდის. ჩამოდის. ჩამოდის, ჩამოდის. მანდ გორში დინე რამ დინარე ჩამოდის და ჩამოდის. ეგ ლიახვია? არა. არა? კი, კი, კი. ციხი აღარ არის, ლიახვი აღარ გაერთიანებულა. რა ხდება გორში, ხომშვიდობა გაქვთ ხალხო? არა. არაო.
არ არის მშვიდობა. ბიჭო, მაიც ერთი წამი ვისაუბრე. სერიოზულად მე სტალინის ძეგლი ისევ დადგით? არა. ხო, მაშინ ყველაფერი კარგად აყოფილა შუ, რა გინდა რა. აბა, ვიღაცას უნდა და დედიკოსთვის მოკითხოს გადაცემა. მე. დაიწყე. დე, გამარჯობა, ძალიან მენატრები და მიყვარხარ. მე მაქვს თქვენთვის გამზადებული გაპიცკინებული გაუთავებული, ვიცი სადღაც სხვაგან წავედი. არა, ნიკოლის საჩუქრები მაქვს თქვენ. მათე, ეს შენთან. მადლობა. ქართული ტანსაცმლის ბრენდი ნიკოლი, რომელიც ასევე ჰენდმეიდ პროდუქციას გამოაზობს, აი ამაში რაც დევს, ჩანთებია, რაღაცეებია, ვაუჩერებია, ფასდაკლების ბარათებია. ესეც გოგონებს, ასე ეს შენ? მადლობა. ეს კი შენ? მადლობა. არ მომთავრებ, ამით არ მომთავრებ, არ მომთავრებ ამითი. ესეც ყველას. ესეთები ყველას გექნებათ. უბრალოდ ესე დავდგეთ. ჩერო. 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 ჩერო, ჩერო. ჩერო. არ შეაჩერო. ბედნიერება. ეს კი ლოკომოკოს ნაკრებია, ჩვენი შვილების დანარჩენი წევრებისთვისაც გვაქვს ეს ყველაფერი. ასე რომ არ მოიწყინოთ. ხო, მაგრამ ერთი რამეა, არ უნდა რომ ჩვენმა მაყურებელმაც მოიწყინოს და რაც შეიძლება სწრაფად დაკადოლი. ჩვენი შვილები!